Касули цлис ганмаубаши сакартвелос резиденти визиторебис мир сазваргарет ганхорциелебули визитебис раудэнобам 1 миллион 700 000 шеадкина, рац 2021 цлис аналогиур мачвенебелзе даахлообит 3-ჯერ მეტია. Саксатис моноцемебит ам периодში сакартвелодан ганхорциелебули туристული визитебис умравлесоба туркетсе да русетзе модис. 2022 цлис туркетში туристული визитебис раудэнобам 941 400 шеадкина, русетис мимартулебит ки 247 400. Туркетиса да Русетис шемдгом сакартвелос резидентебма ყველაზე მეტი ვიზიტი ევროკავშირის ქვეყნებში, ასევე სომხეთსა და აზერბაიჯანში განახორციელეს. Აღსანიშნავია ისიც, რომ 2022 წელს ქართველმა დამსვენებლებმა მოგზაურობისას ჯამში 1 მილიარდ 800 მილიონი ლარის ხარჯი გასწიეს, ანუ ერთი ვიზიტის საშუალო დანახარჯმა დაახლოებით 1078 ლარი შეადგინა. Туристული კომპანიები აცხადებენ, რომ ქართველებისთვის 2023 წელსაც ერთ-ერთი პოპულარული სამგზაურო მიმართულება კვლავ თურქეთი იქნება და ჯავშნები უკვე აქტიურად ხორციელდება. Თურქეთთან ერთად მაღალია მოთხოვნა ეგვიპტეზე, რაც გასულ წელს არ ფიქსირდებოდა. Რაც შეეხება ევროპის ქვეყნებს, туристული კომპანიების წარმო მოდგენები ამბობენ, რომ პოსტპანდემიურ პერიოდში, მას შემდეგ რაც ავიაკომპანია ვიზიარმა ფრენები განაახლა, ქართველი დამსვენებლები ტურებს ევროპის ქვეყნებშიც გეგმავენ. Წელს იგივენაირად შენარჩუნდება აუცილებლად თურქეთი, იმიტომ რომ ეგ არის ჩვენი ძირითადი ბაზარი, დაემატა ეგვიპტე, რომელიც არშან არ იყო და იმიტომ იყო თურქეთის გაყიდვები უფრო მაღალი. Წელს განაწილდება ნამდვილად 2/3 მაინც იქნება თურქეთი და 1/3 იქნება ეგვიპტე, მაგრამ მაგას დაემატა ფრენები ვიზიარის ევროპის მიმართულებით ძალიან ბევრი და იმიტომ ევროპაც დაემატება აუცილებლად. საქართველოდან მაინც დარჩება თურქეთი ჯერჯერობით სეზონზე, ზაფხულის სეზონზე პირველ მიმართულებად და ყველაზე მოთხოვნად მიმართულებად, თუმცა ტენდენცია ისეთი მიდის, რომ მრავალფეროვნება უფრო შეინიშნება ბაზარზე, ადამიანებმა დაიწყეს სხვადასხვა მიმართულება, ნაკლებად პოპულარული მიმართულებების მოთხოვნა. თურქეთი არის ნომერ პირველი მიმართულება წელსაც, შემდეგ მას მოსდევს უკვე დატვირთვის თვალსაზრისით ეგვიპტე. Ეს ორი ძირითადი მიმართულება იქნება მთელი ზაფხულის განმავლობაში, თურქეთი და ეგვიპტე, კონკრეტულად ანტალია და შარმ ელ-შეიხი. ხოლო რაც შეეხება უკვე ევროპის მიმართულებით, მოგეხსენებათ ყველა ის ქვეყანა და ის ფრენები, რომელიც აქტუალურია ქუთაისის აეროპორტიდან, რა თქმა უნდა, არ კარგავს პოპულარობას. Ქართველმა მოგზაურებმა 2023 წლის ზაფხულისთვის წინასწარი ჯავშნების გაკეთება საკმაოდ ადრე, თითქმის 6 თვით წინ სწრებით დაიწყეს, რითიც მოგზაურობისთვის ხარჯები დაზოგეს. ინფორმაციისთვის, ასე მოგზაურობა დაახლოებით 10-დან 40%-მდე უფრო იაფია, თუმცა წინასწარი ჯავშნების მიღების ვადა აპრილიდან უკვე დასრულდა და ახლა ტურების ღირებულება საწყის ფას დაუბრუნდა. Туристული კომპანიების წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ წელს ტურებზე ფასები დაახლოებით 20%-მდე არის გაზრდილი, რაც იმას ნიშნავს, რომ დამსვენებლებს 2023 წლის სეზონზე მოგზაურობა გასულ წელთან შედარებით უფრო ძვირი დაუჩნდებათ. რაც შეეხება ფასების მატების ტენდენციას კომპანიების განმარტებით, ტურების ღირებულება მაისის თვიდან კიდევ მეტად გაიზრდება. Ფასები გაზრდილია ნამდვილად წინა წელთან შედარებით, იმიტომ რომ გაიზარდა ფასი პრემიის სასტუმროების. პროცენტულად მიახლოებით 10-დან 15-20%-მდე გაზრდილი ფასები. მაისიდან საერთოდ წავა ფასები. წინა წელთან შედარებით გაზრდების სტატისტიკას თუ გადავხედავთ, ტოპ მიმართულებებზე, ისე თურქეთის მაგალითზე თუ ავიღებთ, საბერძნეთის მაგალითზე თუ ავიღებთ და ავიაბილეთების მიმართულებით, ევროპის მიმართულებით მინიმუმ 15% არის გაძვირებული. ეს ინდივიდუალურია, უკვე მიმართულებიდან მიმართულებაზე იცვლება, თუმცა ანუ ეს საშუალოდ რო ვივარაუდოთ 20%-ით მაინც არის გაძვირებული. უკვე ნადრევი ჯავშნები მორჩა, 1 აპრილამდე ჰქონდა ჩვენ გამოცხადებული, უკვე 1 აპრილის შემდეგ საწყის ფასებს უბრუნდება სასტუმროები, ეს არ არის ჩვენი შექმნილი და მოგონილი, ამას თვითონ კონკრეტულად სასტუმროები გვთავაზობენ, როგორც გითხარით, დეკემბრის თვიდან აპრილის პირველ რიცხვამდე საშუალება ჰქონდა მომხმარებელს ძალიან დიდი ფასის სხვა ობით დაეჯავშნათ და შეეძინათ უკვე 2003 წლის ზაფხულის ტურპაკეტები. Რაც შეეხება შიდა ტურიზმს, როგორც ტურისტული კომპანიების წარმომადგენლები ამბობენ, ქართველი დამსვენებლის მხრიდან მოთხოვნა არ გაზრდილა. მეტიც, ხშირ შემთხვევაში შიდა მოგზაურობის ფასები სხვა ქვეყნებში ტურისტული ვიზიტის ფასებს აღემატება. შესაბამისად, ქართველი დამსვენებლები უპირატესობას უცხოეთში მოგზაურობას ანიჭებენ. შიდა ტურიზმის სტატისტიკა იგივენაირად რჩება, თუმცა ის ადამიანები, რომლებიც საქართველოში მოგზაურობდნენ რაღაც რიგი მიზეზების გამო, რომ ვერ გადიოდნენ საქართველოდან, ეს ადამიანები მოტივირებულები არიან, რომ ფარგლებს გარეთ დაისვენონ და არა საქართველოში გამოვიდნენ იქიდან, რომ ფასები საკმაოდ მაღალია და იმის ყოლობაზე, რომ ბათუმში შეიძლება ერთი კვირა დაგიჯდეს მონაკოში დასვენებად, რა თქმა უნდა ამჯობინებს ადამიანი, რომ ფარგლებს გარეთ წავიდეს.
გამყვანი ტურიზმის ტენდენციების შემდეგ საინტერესოა გალთენ თაგარტის უახლესი პროგნოზიც, რომელიც ამჯერად საქართველოში განხორციელებულ საერთაშორისო ვიზიტებს შეეხება. გალთენ თაგარტის პროგნოზით 2023 წელს საქართველოში ტურისტული ვიზიტები 2019 წლის მაჩვენებელს სრულად დაუბრუნდება. ამას გარდა ორგანიზაცია 2023 წელს ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების 15%-ით 4 მილიარდ დოლარამდე ზრდას ვარაუდობს, რაც ნიშნავს იმას, რომ წელს საქართველოს საკმაოდ აქტიური ტურისტული სეზონი ელოდება.